Trend Accord. Și dacă brundit cadet se mit ce neacquart, Robert Ovaltuis, mi s-a interesat tema ze visau, prept, get with rom, ozdat mai scapantul sclerozi sarta șori sot reari nișna, race hebat leman deli, tlisk ampanis, gzam nilsk, avșirebic, avșirebic, rac moia zrebsk, avșir sa zugadoi bastanda sa kutar taftan. Dreze ce mi stumrebi am temestan mimarte bașiarian, Marina Janelizet, pilisi saham cifosa medicină universitet, is clinic ur neurologist, departament is profesori, hecinașul is clinic is echim. Neurologi, medicinis medicinere, bata doctori, profesori, ase Marika Kajaya, pacienti. Halbatone, vă mulțumesc, salme, bine, didi madlobaro. Am temit cu acest, sanem sau barstavit, lept, ce am spus, sunt ma urebel și vaxanep. Creatorii telefonului biciartului, ori Argierom, Levandeli, Capantulis, Sclerozis, Sairtașoris, Braulobit, Sclerozis, Udebet, Mastreses, da, Sahelba, Upro, Popularulia, Dresa Cartulus, Asetuat, Sa informații, Sașorobit, Salien, Activurat, Șeuertenametu, Am Dava de Bis, Sesahep, Snobatopis, Amarleba, Sa Cartulusi, Arien, Salien, Mișnoni, Rametu, Am Pacientebs, Irolexi, Irdeba, Tradie, Echimebis, da, Ujahis, Magram. Sazugatobis tanatkoma. Aie sazugatobis tanatkoma aris is, ras adamians upro advilat gadaatanieps am sakmaot seriozuli daavadebit gamotsveul problemebs. Ekha titon daavadeba ras nishnavs. Ეს არის ეგრეთ წოდებული იმუნურ ანთებითი პათოლოგია. იმუნური სისტემა რა არის? COVID-ის გადამკიდებული ყველა მისის მემკვიდრე და ეს არის იმუნური სისტემის მიერ საკუთარი ნერვული სისტემის საკუთარი ასე ვთქვათ ნეირონების გარსის მიმართ autoimunuri reacția nu mati tazianeba, rasat arunazianebis, imunuri sistema sakutar antigenebs, ai mat inamdek antischeulebis gamusheba, rishedegatats, nervul sistemași, ai gadatsemis, principii ziandeba, ai tu că ne microfon sa aux, asetu că mavtuli, ai șema mhovi, ai șema mhovi, ai mielinis carsi, romulis tazianebas, anapirobus, ai antischeulebi, da, e sari principii capantului sclerozii sau mnolobitul sclerozii ca unii tarepise. Ახასიათებს რა? Შეტევა, როდესაც pacientul აქვს სხვადასხვა ტიპის გამოვლინება. Ის შეიძლება იყოს ყველაფერი. Მხედველობის დაქვეითება, კიდურების დაბუჟება, სისუსტე, ანუ პარეზი ან ჰიპესტეზია. Შეიძლება იყოს წონასწორობის დარღვევა. Შეიძლება იყოს შარდის ბუშტის ფუნქციის დარღვევა. Შეიძლება იყოს ისეთი გზნობობის დაქვეითება, რომ ადამიანი ვერ გზნობდეს, ვერ შეხებას და ვერ ასე ვთქვათ საგნების აღქმა ქონდეს დაქვეითებული. Ეს შეტევა შესაძლებელია გაგრძელდეს რაღაცა პერიოდი, დაახლოებით უმეტეს შემთხვევაში ერთი კვირიდან ერთ თვემდე, შესაძლებელია უკუ განვითარდეს და საკმაოდ ხშირად ძირითადად დაავადების პირველ ეტაპებზე სიმპტომები უკუ განვითარდება კურნალობით და ხანახან კურნალობის გარეშეც. Magram, noi suntem am șetevi sihire, matul, obstacol, situația celica, ci metul, mac, erti șeteva, ugam te arebișem de practicul, aceam te lia de mine, nimeni, șelbe, tu când arsta e gerot, romerti, tu se nesimt, obim conta, magram, tu am șetevi sihire, ca șirta, mati narce nimeni ulene, vezi ceva, șem de cu că adamiani, lebis, casul ăsta nertat, teba, tanda, tan, unar șezutul, modi te situa. Da, asta se întâmplă progresire badi, mi-e la progresire badi, mi-e la rebata. Ai mai interesat, ram din at progresire badi, da, ram din at, eu cam de bare bam, curnalo. Da, mi-e la rebata, e gari, o da, mi-e la rebata, cam ce au eba, tel soplioși, s-a dat să arunta că e martot, mi-e curnalo bari, e trari, s-a ris, prednizolonis, nu e steroide, bi cu ema, magali teozis, gata, schma. Ეს არის ერთნაირი ხველგან, სრულიად არ აქვს მნიშვნელობა ადამიანს სად აქვს ეს დაავადება, მაგრამ ის რომ ჩვენ ეს დაავადების შეტევა ან გამწვევა არ დაგვემართოს, აი ამისათვის მოწოდებულია ეგრეთ წოდებული იმუნომამოდიფიცირებელი გასაკეთება, რომელიც ჩვენ იმუნურ სისტემას გარკვეულად რგუნავს, რომ აი ესეთი აუტოაგრესია არ ქონდეს. აი ეს პრეპარატები პირველად გამოყენებული 1995 წელს და მას შემდეგ მათი არსენალი სულ და უფრო იზრდება, რამე თუ
ისინი მიმართული არიან სრულიად სხვადასხვა იმუნური სისტემის სხვადასხვა რგოლზე და ნუ გარკვეულ შემთხვევაში ერთი პრეპარატია, თქვა შედარებით მსუბუქი მიმდინარეობის დროს მისაღებად შეწოლილი თუ უფრო მძიმე და ხშირი გამწვავებით მიმდინარე დაავადების ფორმა გვაქვს, იქ უფრო ძლიერი იმუნოსუპრესორული მოქმედების პრეპარატები გამოყოფილი და გამოყენებული და აი ეს პრეპარატები ადამიანს საშუალებას აძლევს რომ მაქსიმალურად გაუიშვიათდეს შეტევები. კი ბატონო, აი თქვენ აღნიშნეთ რომ მაქსიმალურად გაუიშვიათდეს შეტევა და განკურნებადია ეს დაავადება. ანუ ქრონიკული დაავადება, თუმცა აი კიდევ ერთხელ მინდა რომ ჩვენ ძალიან ბევრი მსმენელი და მაყურებელი ყავს, კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ, რამდენად მნიშვნელოვანია დროული მკურნალობა. იმიტომ რომ პაციენტი ყოველთვის არის მოტივირებული შედეგზე, ხო? და რა შედეგს ვუწევთ? შედეგიც არის, რომ თქვენ თუ არ დაგემართათ გამწვავება, ან დაგემართათ სიტუაციაზე 3 წელიწადში ერთხელ, იმისი ალბათობა რომ სავარძელში აღმოჩნდებით ბოლოს ნაკლი პრაქტიკულად არ აქვს. აი ეს არის მთავარი. უნარ შეძლებობა ისეთი რომ ადამიანები თუ ეს დაავადება არ იქნა დროულად ნამკურნალები ამ იმუნომამოდიფიცირებელი თერაპიით ასეთ პაციენტებს სავარძელში მიჯაჭულობის პერსპექტივა საკმაოდ დიდია. ამ შემთხვევაში კიდევ ძალიან საინტერესოა აქტივობები, ხო, არის რაღაც გარკვეული შეზღუდვები ამ დროს, ნებისმიერი დაავადების დროს, ხო? ამ შეზღუდვებზე თუნდაც რა შეიძლება, რა არ შეიძლება, ესე პოპულარული ენით რო ვთქვა, ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და ქალბატონ მარიკას მინდა მიმართონ, თქვენ ბრძანდებით პაციენტი და ძალიან საინტერესოა, როდესაც თუნდაც აი ამ დაავადების მატარებელი თავად ისაუბრებს იმ განვლილ გზაზე, შეიძლება ძალიან დიდი მოტივაციაც იყოს სხვებისთვის, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებიც თავის დიაგნოზს იგებენ, ხო, რაღაც გარკვეული შიშები იპყრობ, ზოგი აპათიაში ვარდება, თუმცა აღარ ქალბატონო მარიკა, მინდა გითხრათ თქვენ ჩვენივრად გამოიყურებით, ასე რომ საინტერესოა, ხო, რას ნიშნავს აი პირადად თქვენთვის გაფანტულ სკლეროსთან ერთად ცხოვრება, რა გზა გაიარეთ თქვენ თქვენი გამოცდილება რო გაუზიაროთ სხვებსაც. კი ბატონო, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა მედიის ასეთი აქტივობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ნებისმიერი აქტივობა გაფანტულ სკლეროსთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაშიც იყო ადამიანი, რომელმაც შემომიძახა, ესე ვთქვათ, იგივე დიაგნოზის მქონემ და მისი სიტყვები რომ არა, გამიგრძელდებოდა, ესე ვთქვათ, ის პერიოდი, ზუსტად ეხა თქვენ რაზეც შეკითხვა დასვით, რა გზა გაიარეთ. რა თქმა უნდა, პირველად არის შოკი, რა თქმა უნდა, პირველად არის საერთოდ არ იცი რასთან გაქვს საქმე, თან ერთი რასაც იგებ რომ განუკურნები, ანუ არ ინკურნება ერთი ეს იცი და მიდიხარ რაღაცა შეზღუდულ შესაძლებლობამდე და ანუ ამის გათავისება საკმაოდ რთულია, მით უმეტეს მე საკმაოდ შეტევითი ხასიათის აქვსო ქალბატონო მარინამ თქვა ეს სიმპტომებიო და ჩემ შემთხვევაში ბევრი სიმპტომი ერთდროულად იყო. ანუ მე შუა ქუჩაში წავიქეცი. ეს უცებ მოხდა ერთ ჩვენიერ დღეს? ნუ წინაპირობები იყო რაღაც რაღაცები, თუმცა არ მიმიქცევია ყურადღება, იმიტომ რომ ფიქრობდი რომ რაღაცა სტრესის ფონზე იყო და არ მივაქცია ყურადღება, მაგრამ არაფერი ისეთი განსაკუთრებული თვალზე, ცოტა თვალით დამეწყო, ესე ვთქვათ და ნუ თვალის ექიმთან რომ მივედი, იქ იმ მომენტში მხედველობის პრობლემა გაჩნდა. აი, არა მარტო მხედველობის, კი, მხედველობაც იყო, რაღაცა დაბინდულს იყო, ორიენტაცია მაშინ ჯერ არ იყო. აი, უფრო დაბინდული, უფრო რაღაცნაირი თვალი არ მომწონდა, მოკლედ ესე რომ ვთქვა და ნუ იქ იმ შემთხვევაში ექიმმა ვერ, სწორად ვერ წავედით, ესე ვთქვა და ამიტომ რახან თვალი არაფერი, ჩვეულებრივად ვფიქრე სტრესია, რაღაცა ასე რომ გაივლის. და ჩვენერ დღეს ქუჩაში წავიქეცი, მოკლედ რო ვთქვა, ესე პირდაპირ რომ მეგონა რომ მივდიოდი სწორად, ანუ დავკარგე ორიენტაცია და წავიქეცი ქუჩაში მარცხენა მხარე, მთლიანად წამერთვა, თავიდან ეგონათ ინსულტი და როგორც ქალბატონმა მარინამ ახსენა, ზოგ შემთხვევაში შეიძლება უკან წავიდეს ადამიანი, მიუხედავთ იმისა რომ აი ამ პრედნიზოლონით დაიწყე მომენტალურად მკურნალობა, მაინც უკან მივდიოდი რაღაცა პერიოდი. ეს რას ნიშნავს? ანუ მხედველობა წამერთვა, მეტყოლება წამერთვა და წელს ქვემოთ მოვწყდი. ანუ ასე საკმაოდ ისეთი ფორმა. კი, საკმაოდ ისეთი, კი. რთული თუ არა საშუალო სიმძიმის მაინც, ხო? არა, რთულად იწება მე მგონი. პირველი გამოვლინება საკმაოდ რთული იყო. საკმაოდ რთული იყო. თან ვერავინ ვერ გეუბნება ეს პროცესი როგორ წავა. არა, ხა ვერ გეტყვის ვერავინ, ხო? გავტომარინა, ვერავინ ვერ გეტყვის. წინასა ვერავინ ვერ გეტყვის. ანუ ეს პროცესი წინ წავა, უკან წავა, დარჩები, ესე ვერავინ ვერ გეუბნება. და თქვენი წუთშე დაიწყეთ მკურნალობა. მე ჩემი ყველაზე კარგი სწორი და ყველა პაციენტისთვის
ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ დროული დიაგნოსტიკა მოყვეს ამ ყველაფერს. დროული დიაგნოსტიკისთვის საკმაოდ დიდი თანხებია საჭირო, მაშინ მხოლოდ ნეიროპათოლოგი ხო არ არის, არა რომ მიხვიდე და დაგაკვალიანოს. ნეიროპათოლოგი შემდეგ არის უკვე იქ მაგნიტურ რეზონანსია, იქ ზურგის ტვინის სითხის აღება, იქ ბევრი რაღაცა. ამიტომ ბევრი ამას ვერ ახერხებს წამლამდე სანამ მივალთ. ამას ძალიან ბევრი ვერ ახერხებს. კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა მკურნალობის ხელმისაწვდომობა, ხო და ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, რაც შეეხება ხელმისაწვდომობას, ანუ სახელმწიფო პროგრამა რა საფინანსებს და რა არის კიდევ დაუშვათ გასაკეთებელი, რა გამოწვევების წინაშე დგანან ეს ადამიანები, ამაზე მინდა თქვენ როგორც ექიმმა და თქვენ როგორც პაციენტმა ისაუბროთ. მოდით თუნდაც თქვენ გააგრძელეთ ან ქალბატონ მარინა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რატო არის დაავადება პრობლემური? ეს ემართებათ 20-დან, ну ხა დაავადების ყველაზე ხშირად შემთხვევები იწყება 20-დან 40 წლამდე, ესე იგი ახალგაზრდა ასაკში. 2.5-ჯერ მეტჯერ ემართება ქალს ვიდრე მამაკაცს. და ქალი, ესე იგი 20-დან 40 წლამდე ქალმა გარდა იმისა, რომ თვითონ უნდა იყოს შვედი და ლამაზი, უნდა ოჯახი შექმნა, შვილები გააჩინოს, ესე იგი მას აქ სხვა ფუნქციაც, არა მარტო და აი ამიტომ ამას აქ ის ქალბატონი უნდა იყოს ჯანმრთელი. და თუ ის არის ავად, ჩვენ მაქსიმალურად ხელი უნდა შევუწყოთ, რომ ამ ავადმყოფობის, ამ დაავადების ფონზე მან ეს თავისი ფუნქცია შეასრულოს. ამიტომ ეს ისეთი ასაკია, ხო? მართალი უფრო ასაკოლებსაც ემართებათ, მაგრამ პროცენტულად ბევრად უფრო იშვიათად და უფრო პატარებსაც, მაგრამ აი 20-დან 40 წელი და 2.5-ჯერ მეტი ქალბატონი, მე მგონია ჩვენ აქ სამი ქალბატონი. ნახე ჩაგიკითხებით, რატომ უფრო ქალების დაავადება? ეს ის ეს ძალიან რთული სათქველი. აი ქალების გარკვეული ჰორმონული სისტემა განაპირობებს გარკვეული აუტოიმუნური რეაქციების დაავადებებისადმი მიდრეკილებას. აი ესე რომ ჩვენ ხო სხვა ჰორმონალური უზრუნველობა გვაქვს ვიდრე მამაკაცებს, ხო? ეს არის ჩვენი ძირითადი განსხვავება და აი ეს დაავადები რევმატიზმის ქალებში უფრო ხშირია და რევმატიზმი ყველაზე ხშირი, ესე ყველასთვის ნაცნობი დაავადება. და აი ის რომ ესე იგი ამ ასაკში ქალმა სრულფასოვნად იცხოვროს და სიცოცხლის სრულფასოვნება განპირობებს მისი ფიზიკური, ну, გონებრივი ცხადია, ფიზიკური აქტიურობით. და ეს პრეპარატები, ასე ვთქვათ, მე კიდევ ვახსენე და გავიმერებ, რომ პრედნიზოლონი ეს არის პირველი რიგის პრეპარატი, როდესაც გამწვავება გვაქვს, როდესაც თქვა რაც მარიკამ ძალიან ხატოვნად მოყვა და ვის მარიკა შეხედავს ნელი წარმოსადგენია, რომ მას ასეთი რამეა გამოვლელი და ეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით. აი აქედა რომ გამოყვიდე, მაგრამ აი მსგავსი რამე რომ არ გაგიმეორდეს, აი ეს იმუნომამოდიფიცირებელი თერაპია ამიტომ არის მოწოდებული. ეხლა ჩვენ ქვეყანაში რა მდგომარეობა, მე მას მოკლედ გადავალ, რომ არ დავღალოთ არც თქვენი ეთერი და არც მსმენელები პრობლემებით. 2019 წლიდან აჭარის ჯანდაცვის სამინისტრომ შექმნა დამოუკიდებლად, ესე იგი ფედერალური პროგრამიდან დამოუკიდებლად, ამ პაციენტების მკურნალობის პროგრამა, სახელმწიფო პროგრამა. და აჭარაში ამ პაციენტების ამ იმუნომამოდიფიცირებელი პრეპარატების მკურნალობას აფინანსებენ სახელმწიფო, აფინანსებს 2019 წლიდან. 20 წლიდან თბილისის მერიამ, ეს უკვე თბილისის მერის, ასე ვთქვათ, ჩვენი პაციენტების და ასაკურა ჩვენი ჩართულობით ეს გადაწყვეტილება მიიღო და მერიაც ამ დაავადებას თბილისელებისთვის ასევე სახელმწიფო პროგრამა შეიმუშავა, სადაც 80% აფინანსებს, ხო, აი ამ პრეპარატების გამოყენებას. აი ერთი წელია უკვე მერიამ დამატებით შემოიტანა თბილისის გულაბასაუბრობ მე პაციენტების წელიწადში ერთხელ მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიის უზრუნველყოფა. იმიტომ ყველაზე ძვირადღირებული გამოკვლევა, რომელიც აუცილებელია ამ პაციენტებისთვის, ეს არის მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია. და აი მერიამ უკვე ერთი წელიწადია ამასაც თბილისის მერია თბილისელი პაციენტებისთვის აფინანსებს. ხალხო, მანდ რამდენ ხანში ერთხელ არის საჭირო მაგნიტურ რეზონანსული კვლევა? წელიწადში ერთხელ. და ის ფინანსდება თბილისის მერიის? ის ფინანსდება თბილისის, მაგრამ პაციენტები ცხოვრობენ ქუთაისში, მარნეულში, საქართველოში არ ამარცხებს. ზუსტი ბიჭარანი, ცით ეს უკვე არის დისკრიმინაცია, როცა შენ პაციენტი გეუბნება, რომ მე ვცხოვრობ მარნეულში და თბილისში რაღან არ ცხოვრობ, წამალი არ მეკუთვნის, ან ბათუმში რა. გურიდან ქონდათ პაციენტებს ცდელობა ბათუმში გადაასახლების, იმიტომ რომ ეს პროგრამა მათთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო. თბილისისკენაც ასე ვთქვათ, ბერმა გადასრული გამოთქვა გადმოსვლის, მაგრამ ნუ აქ გარკვეული შეზღუდვებია, უნდა იყოს ჩაწერილი ქალაქში რა 3 წელიწადი და ასევე რეგიონში და ეხლა ყველა ქალაქში უნდა იყოს ხელმისაწვდომი რაღან სახელმწიფოში პრეპარატი არსებობს და არსებობს კიდე აი ორი ესეთი ვთქვათ დედაქალაქის და დიდი რეგიონის
საკუთარი ხელისუფლების ნება და წამალი დაშვებულია. Და თვითონ სტატისტიკა თუ არსებობს საქართველოს მაინტერესებს, რამდენად ხშირია ეს დაავადება. ეხლა გეტყვით დაახლოებით ზუსტი სტატისტიკა, ანუ ეპიდემიოლოგიური შესწავლა ჩვენ ჩატარებული არ აქვს, მაგრამ დაახლოებით მეღოს 2000 პაციენტი. 2000. დაახლოებით ეს არ არის კატასტროფა. გასაგებია, ნუ ეს არ არის 20, ეს არის 2000 პაციენტი. 2000 ახალგაზრდა ადამიანი, უნარიანი, თუმცა გაჩნდა შემთხვევები, სადაც თქვა, აი 50 წელზე ასაკოში შეიძლება დაიწყოს, მაგრამ ძირითადად ჩვენ ყოველთვის 20-40 წლამდე. უმეტეს შემთხვევაში ვიწყება ამ დროს. ეს არის უნარიანი ხალხი, ხო? გასაგებია. კი ბატონო. და რაც შეეხება მკურნალობას, ისევ მინდა დავუბრუნდე, რამდენად ძელვადიანი იყო ეს პროცესი და დავშვათ საწყისი ეტაპი იყო თუ არა რთული და მე წავიდა თუ არა შეგუების პერიოდი. თუნდაც მე ვიცი ადამიანები, რომლებსაც უჭირთ მკურნალობის დაწყება რაღაც ჩიშების და ფობიების გამო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ ეს როგორ არის, სახელიც კი რაღაცნაირად ისე, ჩემთვის საერთოდ უცხო იყო, მოკლედ სახელი გაფანტული სკლეროზი საერთოდ არც გქონდა გაგონილი და შესაბამისად მდგომარეობასაც, საკუთარ მდგომარეობასაც ხო აცნობიერებ, იმიტომ რომ გონებას აბსოლუტურად სახე გაქვს, ხო, მაგ დროს. ამიტომ აცნობიერებ აბსოლუტურად ყველაფერს და ვერაფერს ვერ შვები. ძალიან რთულია. მიუხედავთ იმისა, რომ არა ვარ პესიმისტი და საკმაოდ ოპტიმისტი ადამიანი ვარ, ძალიან გამიჭირდა. ამიტომ ძალიან კარგად მესმის იმ პაციენტების, ვინც ითრგუნება, ვინც დეპრესიული ხდება, ვინც იმიტომ რომ აი რთული ამ ყველაფერს ახმა, გამოსავალი არ იცი, ფეხზე დადგები არ იცი, მკურნალო, ანუ განიკურნები, ვერ განიკურნები. ამიტომ საერთოდ აზრზე არ ახარ, აი ხვალინდელი დღე როგორია შენთვის. და ვერც ვერავინ ვერაფრის გარანტიას ვერ გაძლევს. ამიტომ ძალიან რთულია ეს მომენტი, მაგრამ ის რომ ცადო, ის რომ მოინდომო, ის რომ გააკეთო, ფაქტი სახეზეა, ნამდვილად რეკლამა. ხო, აი მართლა ფაქტი შევიცნობ რამდენიმე ადამიანს, ვერასდროს არ არის პრობლემა კონდა. თუმცა ძალიან ბევრს ეს საფრად არ დაწყებია როგორც მე, იმიტომ რომ მე აი 100%-ით არც მხედველობა, არც მეტყოლება და ვერც დავდიოდი ხო მეგობრები და ანუ ეს ძალიან ძაფრი გამოვლინება იყო, ამიტომ ამის მერე დაჭირდა ამ ყოლაფრის დაახლოებით თვე ნახევარში დავიწყე ცოტა ფეხის დადგმა. ჩრდილები გამომიჩნდა ფეხებში და ბგერების გამოთქმა დავიწყე დაახლოებით თვე ნახევარში. მკურნალობის პროცესი რამდენ ხანს გაგრძელდა? Ну, ეს მკურნალობის პროცესი სულ უნდა, სულ უნდა იყოს. Ану, айс რო თქვენ რო უკვე კარგად გახდით, ай, რა ვიცი, ახლა რო გიყურეთ, გადასაღებად. Ну, პერიოდულად რაღაცა რაღაცა პერიოდები, ეხლა მაგალითად. Ну, 1 წელი, 2 წელი დაჭირდა. Ну, 6 თვე, 8 თვე და უშუალოდ პაუზა შეიძლება გავაკეთო, მაგრამ მეტის უფლებას ჩემ თავს ვერ მივცემ, იმიტომ რომ ის გონებას ახსოვს ის. კი ბატონო, და ის საინტერესოა, ხო, თქვენ ამბობთ, რომ 6 თვე, 8 თვე პაუზა და პაუზამდე აი მკურნალობის პერიოდი რამხელა, რავადიანია, რაღაც დედლაინით არის გაწერილი თუ როგორ არის? იცით, რაღაც გადაცხრის პერიოდი არის 5-6 დღე, მაგრამ მე რეაბილიტაცია. ეს რეაბილიტაცია თქვათ, აი ამ ზომამდე რომ მოვიდეს თქვათ პარაპარაზის კონი პაციენტი, იმას რეაბილიტაციის პერიოდი აქვს საკმაოდ. ალბათ ინდივიდუალურია. არა, ხო, მაგრამ დრო უნდა. 6 თვე და მარიკა საკმაოდ ძიმე დებიუტი ქონდა. ძიმე მეგულისხო კლინიკურ ძიმე გამოვლენებით იყო. და ხანდახან შეიძლება ადამიანს მარტო ხედველობა დაკარგოს ერთ თვალზე. და დღეს უკვე საქართველოს ოფტალმოლოგები ძალიან კარგად არიან ორიენტირებულები და ასეთ პაციენტს ყოველთვის უშვებენ ან ნევროლოგთან ამისამართან, ან მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიის და რა აღმოჩნდება, რომ პირველად თქვენ შეამჩნიეთ, რომ დღეს დაკარგეთ ხედველობა ანგუში და თურმე თქვენ თავისთვისში არის მრავალი კერა, რომელიც აქამდე მუნჯი იყო. ეს დაავადება თქვენ დღეს კი არ დაგემართათ, ის კერები არსებობდა, მაგრამ მუნჯი, ნუ კლინიკურად მუნჯი ელაპარაკი. აი კერების გაჩენის მიზეზია. აი ეს არის აუტოიმუნური აგრესია, აუტოიმუნური რეაქცია საკუთარი აი ამ მიელინის, ანუ გარსის მიმართ. რატომ ხდება რომ ზოგთან ეს ხდება და ზოგთან არა? ეს უკვე ძალიან ესეთი მაღალი ნეირომეცნიერული საკითხია. ამას ამას ეხმაშ ამაზე შეიძლება აი რატო არის რომ რატო ემართება ადამიანს შემართხსოვლებრივი დაავადებები თქვა რევმატიზმი, წითელი ფასადი, აი ეს არის აუტოიმუნური პროცესი. გენეტიკურია. გენეტიკა განაპირობებს ჩვენ წინასწარ განწყობას და ანუ განწყობას. განწყობა, აი თქვა შეიძლება ხა ისე რომ თქვა გასაგებად, მე შეიძლება გქონდეს გაფანტული სკლეროზი, ჩემ ნათესავს გქონდეს აუტოიმუნური თიროიდიტი, ესეც არის თქვა, ვიღაცას გქონდეს კიდე რევმატიზმი ანამნეში. ანუ მიშიგერა ნათესაობაში ეს ნიშნავს რომ რაღაცა წინასწარ განწყობა აუტოიმუნური დაავადების მიმართ შეიძლება იყოს გადადიოდეს ასე მემკვიდრეობით, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ დაავადება ასე პირდაპირ დედასეყოლება გასაგებია. კარგით, და საინტერესო მკურნალობის პროცესში რა აგრძელვებია? იცით რა, მინდა გითხრათ რომ არავითარი რეალურად აგრძელვა პაციენტს არ აქვს. აი რა შეიძლება, თუ მამაკაცა აქვს სასმელი, აი გიჭირდება რა არ შეიძლება და რა არ უყარს გაფანტულ სკლეროზს. გაფანტულ სკლეროზს არ
არ უყვარს მზე. Წველი მზე. მე მგონი საერთოდ წველი მზე არავისთვის არ არის კარგი. მაგრამ აი ამ პაციენტებში წველი მზე ქალბატონებს ეხა ძალიან გარუჯვა შემოვიდა. აი ეს მზე იწვევს პროვოცირებას ახდენს შეტევის. აი ასევე არ უყვარს თქვა ეხა მე მგონი ამისი უფუფუნებას ვერავინ ურაძლე ჩვენ თავს ცხელ აბაზანაში ჩაწოლა. მაგის რა არავის არ აგვაქვს ესე იგი. მაგრამ აი ცხელი აბაზანა ხა ეს არ უყვარს დაავადებას, იმიტომ რომ ტემპერატურა იწვევს აი ამ აუტოიმუნური პროცესის ინიცირებას. რეალურად ეს უნდა შეზღუდა, მარტო ეს არის დანარჩენი ხა. სპორტული აქტივობა. სპორტული აქტივობა სიცხეში არ უნდა ირბინოთ ხოლმე. და ალბათ მდგომარეობიდან გამომდინარე ასაკვეთა. ისე არაფერი არ არის შეზღუდული. ამ დაავადებას ბატონო. ყვა ება ხო არ არის ისეთი პროდუქტი რომელიც. ხა არის ლაპარაკი რომ მოგო. ამწავებს მდგომარეობას. ესეთი აი კონკრეტული მინიშნება არ არის. ერთადერთი მინდა გითხრათ რომ თქვათ აი რა შეეხება ცხოვრების წეს, ხო, აი კიდე რა არის მნიშვნელოვანი. ხანდახან აი ესეთი დრამატული გამოვლინებები არ აქვს, მაგრამ ადამიანს აქვს აი პათოლოგიური დაღლილობა. ჩვენ ხო ყველანი ვიღლებით ახლა, ნუ დღეს, მაგრამ არის რაღაცა იქ. აი როგორი დაღლილი ცით რომ ეს ადამიანი უბრალოდ თქვა პირველი 2 საათის მერე ფეხზე ვერ დადის დაღლილობისგან. ეს არის ამ დაავადების ერთ-ერთი სიმპტომი. ეს მე მწავეთ კი არა, მაგრამ რაღაც არ ვერ ხედავ, ხელფეხი გამიჭარა, აი ვიღლები. მაგრამ ეს დაღლილობა არ არის თქვა ეხლა 20 წელს ქალი როგორც უნდა იღლებოდეს, ხო? აი ამიტომ აქ და ხომ მე რაღაც თქვენ ყובה ახსენეთ და აღმოჩნდა რომ ეხა ძალიან მოდაშია საქართველოში ვიტამინი D ვიტამინის და ვიტამინი D-ს დეფიციტი აი ამ პროცესის გაბატონ სკლეროზის გამტარებას ხელს უწყობს. ამიტომ გაფანტულ სკლეროზიან პაციენტებს უნდა ვიტამინები, ანუ ეს D და B ჯგუფი საკმაოდ დიდი დოზით უნდა ეს აუცილებელი. ეს პაციენტებს. და ნუ თქვენ როგორც აღნიშნეთ, უფრო მეტად ქალებისთვის არის დამახასიათებელი ეს დაავადება, მაგრამ არიან მამაკაცები, ხო ამ დაავადების მატარებელი და ქართული მამაკაცი ხა სასმელის გარეშე მრთულად წარმოუდგენელია, რამდენად თავსებადია თუნდაც აი სასმელი და ისეთი ცხიმიანი საკვების მირთმევა ქართულად დალევა არაფერს არ არგია, ქართულად დალევა. რასაც ჩვენ ამას ეძახით. ხო, ეხა 2-3 ჭიქა ალკოჰოლი არაფერს არ მნიშვნელს. თანაც ეხა საქართველოში მადლობა ღმერთს ხარისხიანი. კარგით, მაგრამ აი მკურნალობის პროცესი ზოგადად მედიკამენტს გარკვეულ სტერეოზის რო იღებს, ანუ უკუჩვენებს. არა, სტეროიდი 5 დღეა როცა გამწვავება. აი მაშინ, მაშინ ახლა 5 დღე. არა, ეს 5 დღე არის 5 მაქსიმუმ 7 დღე სტეროიდი. ეს სტეროიდი სიტყვა ყველა მისის და ეს 5-7 დღე მერე თქვათ ან ნარჩენები და რეაბილიტაცია ხდება. ან შეიძლება უცეფალაკდეს ყველაფერი და ჩვეულებრივი ჯანსაღი ცხოვრების წესი ასე ვთქვათ და ალკოჰოლი კატეგორიული შეზღუდვა არ არის, მაგრამ კიდევ მომ ქართულადალება არაფერს. გასაგებია, მე აი ესე ჩაგიკითხეთ ყველაფერში, იმიტომ რომ მინდა რომ ის ადამიანები რომლებიც მისმენენ და ეს დიაგნოზი აღმოჩნდეს. მე კიდე აი ხა მე მაგალითად ძალიან მიჭირს ამით თქვა, მაგრამ ერთ-ერთი ჩვენი პაციენტი სამსახურიდან გამოუშვეს. ნუ ეს უკვე არის რომ ძალიან კარგია. იცი რომელსაც არავითარი, არავითარი გაფანტული სკლეროზი გაქვს და გაქვს სამსახურიდან. დიახ. ოღონდ მას არავითარი, აი მარიკასავით გამოიყურება, მე გულისხმობ დეფექტი. მე მინდა გითხრათ, არის ერთ-ერთი დაწესებულება საკმაოდ ცნობილი მუზეუმი, სადაც მუშაობს ჩვენი პაციენტი, ყველა მისის საკ უნარშეთუთის დათის ეტლით, მაგრამ ის არის იმ დაწესებულების ერთ-ერთი საუკეთესო თანამშრომელი. ამიტომ ჩვენ საზოგადოებამ უნდა ამის მიმართ ვიყოთ ხელი გაუწოდოთ ერთმანეთს და ხელი გაუწოდოთ ამ პაციენტებს, რომ ისინი ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და კიდევ ერთი კითხვა ამ კითხვაზე მინდა მიპასუხოთ, რომ მაინც კონკრეტულად აი როდესაც მკურნალობის პროცესი აი 5 დღე თქვით, ხო, სტერეოდს იღებს. მერე შემდეგ მიდის რეაბილიტაციის პროცესი და როდის ჭირდებათ კიდე მკურნალობა? თუ არ გაუწოდოთ არაფერი არ ჭირდება. არაფერი არ ჭირდება. მას სტეროიდი არ ჭირდება, მას ჭირდება ეს იმუნომამოდის ფიზიკური თერაპია. სტეროიდი ეს არის მარტო აი სასტრაფო დახმარება, როცა ცუდად ახარ და რომ გაგაცეს. კი ბატონო, აი თერაპია რამდენ ხანს გრძელდება მე? მთელი ცხოვრება. ეხლა მე იმედი მაქვს, მე მაინც ვიტოვებ იმედს, რომ რამდენიმე წელიწადში ალბათ დადგება ისეთი პრეპარატების ხანა, რომლებიც იტყოდო დაავადება დავამარცხეთ. დავამარცხეთ ნიშნავს, რომ ეს შეტევის ალბათობა არ არის, მაგრამ ჯერჯერობით დღევანდელი ცოდნით და ინფორმაციით პაციენტმა უნდა მთელი ცხოვრება ეს პრეპარატები, ეს იმუნომამოდიფიცირებელი თერაპია გამოიყენოს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოსში ეს პრობლემა გადაწყდება და
ეს პრეპარატები ხელმისაწვდომი გახდება საქართველოს მთელი მასალაკის. რამეს ხომ არ დაამატებდით? ერთ რამეს დავამატებ, რომ ყველა პაციენტი იყოს იმედიანად, იმიტომ რომ იმდენად აქტიურად მიდის ამ დაავადებაზე მუშაობა, რომ მართლა ქავტონ მარინას თქმის არ იყოს ხვალთაზე რა იქნება, როგორი იქნება, რას დადებენ მეცნიერები და რა წამალი გამოვა, არავინ არის, ამიტომ დღეს რითაც შეგვიძლია ყველამ ხელი შეუწყოთ და რაც თავარია სახელმწიფო მიცეს ყველა ადამიანს იმის უფლება, რომ იყოს ჩართული ამ ყველაფერში, ეს იქნება თბილისის მოქალაქე, თუმის მოქალაქე, ქუთაისის, ზუგდიდის თუ ზოგადად საქართველოს. და წლევანდელი წლის კამპანიის მთავარი გზამნილი სწორედ არის კავშირები, რაც მოიაზრებს კავშირს უპირველეს ყოვლისა საზოგადოებასთან და საკუთარ თავთან. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონებო, ასეთი საინტერესო და საჭირო საუბრისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ მარინა ჯანელიძე, ექიმი, ნევროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, მარიკა ქაჯაია, პაციენტი. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას. რადიომედის დღისარხი აგრძელებს მაუწყებლობას.